არ შეიძლება ბატონო ამირან გისმენთ ორი განცხადება და თქვენი ანალიზი მაინტერესებს. Მე პირველ რიგში დავიწყებ იმით რომ დაახლოებით ვიცოდი რაც იქნებოდა და შეიძლება სტუმრებისთვის არ არის ცნობილი, თქვენთვის ცნობილია, მე დღეს ბარიერთან არ ვისურვებ დადგომა და მიზეზს ავხსნი. ეს მიზეზი არ არის ის რომ რომელიმე თქვენთაგან ის მიმართ მე გამოვხატავ ამით უპატივცემულობას, არა პირიქით. Ε, პროდიუსერს უთხარი, რომ აი ასეთ თემაზე, თემა, რასაც ქვია, ოკუპირებული ტერიტორიების საკითხის განხილვა, თემა, რომელსაც ქვია დეოკუპაცია, ჩვენთან არ უნდა იყოს ქვეყანაში ბარიერები. Ამაზე წერ ორი წელი. მთელი პოლიტიკური სპექტრი, საექსპერტო საზოგადოება, ისტორიკოსები იქნებიან თუ ვინც იქნებიან, ყველა ვისაც ხელეწიფება, რომ საღი აზრი შემოიტანოს ამ პროცესში, უნდა ისთან გვალ მაგიდასთან და არა ბარიერთან. Და ასეთი საუბრები ჩვენ იმის მიუხედავად რომ ამერა ნახეთ ბარიერი ამ გადაცემის ფორმატია, მაგრამ ეს აჩვენებს რომ ეს ბარიერი რეალურად არსებობს. პირობითი კი არ არის, აი ეს დისკუსიაც აჩვენებს ეს რეალობაა. მე ვიცი, მაგრამ შევეცადე რომ აი ჩემი ამ გადაწყვეტილებით თუნდაც აქედან მიმენიშნებია რომ დროა ცოტა ჭკუა ვისწავლოთ. Та гонс мови. Асе ჩვენ ფონს ვერ გავალთ. Санам ეს საზოგადოება იქნება ესე გახლეჩილი ყველაზე მტკივნეულ თემას, რასაც დეოკუპაცია ქვია, ჩვენ ვერც ერთ ნაბიჯს წინ ვერ გადავდგამთ. Та არ შეიძლება საერთოდ ასეთი საუბრები ერთმანეთთან კარგი იქნება, ახალგაზრდა კაცი ბრძანდებით, მე არ მინდა შენიშნას არ გაძლევთ, მაგრამ დედის ტოლა ადამიანს როცა მიმართავ. კარგით რა სერიოზულად. ხალბატონი და სული პატრიოტიზმით ვერ საუბრებ, პატრიოტიზმის შეხება. Ну დემაგოგობთ რა. Ну მაწყვეტი. პოლიტიკაზე ვისაუბროთ? Ну მაწყვეტინე. Ну მაწყვეტინე. Маши, მე ნუ მიკითხავთ მორალს, ისაუბროთ თემაზე. მორალს გიკითხავთ? Არა, ნუ მიკითხავთ, მე არ ვიღებ თქვენ მორალს. შენიშნას გაძლევ თუ. კი ბატონო, ეს მორალი. თქვენ შოუს აწყობთ, აკ და შოუ არ მჭirdება მე ამ თემაზე. დეტალში. ხო, თქვენ დაიწყეთ. მე შენიძლია ამ თემაზე საერთოდ არ ვისაუბრო, ავდგე გავიდე. მაგის პრობლემა არა მაქვს. არასდროს ჩემს აზრს. ვერც ჩემს პუბლიკაციაში ვერ ნახავთ, რომ ჩემი აზრი არის ერთადერთი და სწორი, არავის შემას თავზე არ ვახვალ. ეხლა რა შეიძლება ჩემ ჭიქას ავიღოთ თუ შეიძლება? იმიტომ რომ ძალიან გამანერიულმა, გამანერიულად თქვენმა აი ამ ემოციებმა. არ არის ეს სწორი. ოდი დაუბრუნდეთ შეკითხვას რაც ეხებოდა განცხადებებს. ბატონო ამბობს. ეხლა რაც ეხება ამ განცხადებებს? ჩუბები დედაპირებს ეხება. პირველი. არ ვიჩხუბოთ. ვისაუბროთ? ხო, ვისაუბროთ ამაშია საქმე. ხო, აღარ გვინდა ეს. ტონი აწიეთ და სხვათაშორის გვიცქერია. ყველა ჩვენი გადაცემა, ყველა ток-შოუ, ჩემი პუბლიკაცია იქნება თუ თქვენი პუბლიკაცია, აი იმ რუსეთზე რომელზეც საუბრობთ, ოკუპანტზე, ყველაფერი არის მონიტორინგზე და ყოველდღიურ ანალიზაკეთზე. და ამაზეც მათ შორის. ამ გადაცემას. რაც ეხება ახლა ზოგადად აი ამ ვითარებას და რა ვითარებაშიც გააკეთა პრემიერმა ეს განცხადება, რა თქმა უნდა შეიძლება ყველანაირად შევხედოთ, გავაკრიტიკოთ. ცუდი ჩემთვის ის იყო, რომ არსებობს აი ეს გახლეჩილი საზოგადოება, იყო რაღაც მოსაზრებები, ვიღაცას ეგონა რომ ორიენტაციას სulis პრემიერ-მინისტრი და არანაირ ორიენტაციას ის არ სulis. საქართველოს საგარეო კურსი თავრობაში დღეს არ განიხილება, რომ განიხილებოდეს პირველი ვინც დაწერს კრიტიკულად ამ თემაზე ვიქნები მე. არ განიხილება არანაირად და სავაჭრო თემა ნატო არ არის, ეს ერთი. სადმე გვიყვანს ამაზე შეიძლება ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პოზიცია ნატოს დათმობა, ნეიტრალიტეტი და რაღაცები ჩვენ აფხაზეთში არ ჩაგვიყვანს. დიპლომატიას თავისი მეთოდები აქვს და თავისი გზა აქვს. ბატონო ამირან, ნახეთ ერთი შეკითხვა. კი, ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ნახეთ, თბილისიდან დაიწერა წერილი, სადაც ლაპარაკია პირდაპირ დიალოგზე აფხაზებსა და რუსებთან. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და იქიდან მოდის პასუხი, რომ არ შეგვიძლია არ მივესალმოთ ამ ამბავს, რომ პირდაპირი დიალოგი. რაც შემოდის ფორმატის საკითხი. ის არის და ხო, ჯერ საუბრობს ჟენევის ფორმატზე და შემდეგ საუბრობს ასევე მოიხსენიებს, ანუ ეს არის ქვე ტექსში უკვე დაწეულია მისი სტატუსი. არანაირად იმ ხარეზე, რომელიც ვერც ერთი ხელისუფლება საქართველოს, ვერც დღეს, ვერც აქედან 50 წლის შემდეგ ვერ დააყენებს ტოლფას მხარეთ, რასაც
მოვიაზრებთ ახლა ჩვენ მხარეში რომ დავდგეთ და ვესაუბროთ როგორც იმ რეალობას რაც უნდა რომ რუსეთმა თავზე მოგვახიოს ამას ვერცერთი ხელისუფლება ვერ გააკეთებს როგორც გააკეთებს იმ დღეს დაამთავრებს მაგრამ რა მოიკითხეთ ამ განცხადებაში რის ისურვილია ამ განცხადებაში ამოვიკითხე ის რომ ჩვენ ვერ ვხედავთ რატომ შეიცვალა ჟენევის ფორმატი და რატომ ამოვარდა მხარე აფხაზეთი და ცხინვალი აგვისტოს ომის შემდეგ მანამდე ხო იყო მხარე ხო ამოვარდა იმის გამო რომ ჩვენ ფაქტიურად თუ 93 წელს ვეომებოდი ჩვენ ფარულ ღიად აფხაზებს და მანამდე ოსებს და რუსეთი ფარულად მონაწილეობდა 2008 წელს ჩვენთან ღიად შემოიჭრა რუსეთი აი ამ მდგომარეობის შემდეგ როცა შემოიჭრა რუსეთი სამხრივად გადაწყვიტა კონფლიქტი იქ ყველაფერი სისულელია, რაზეც არის საუბარი, რომ სამშვიდობოებს ვესროლეთ და რაღაცა. Ну, შეიძლება ვიღაცას ვესროლეთ. სვათაშორის სამშვიდობო ძალები რისთვისგან? იმიტომ დგანან, რომ ორი დაპირისპირებული, შეარაღებული მხარეა. და სამშვიდობოს ფუნქცია არ არის შეიჭრას, გადაწყვიტოს სამხრივად კონფლიქტი და შემდეგ აღიაროს. აი ეს დაარღვია რუსეთ მე ზღიათ უნდა ველაპარაკო. იმის გამო რომ რუსეთმა მოახდინა ოკუპაცია, ამოვარდა აი ეს ორი რეგიონი როგორც მოლაპარაკების მხარე, მაგრამ ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენ აფხაზებს არ უნდა ველაპარაკოთ და ჩვენ ოსებს არ უნდა ველაპარაკოთ. და ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენ მათთან პრობლემა არ აქვს. ჩვენ შორის სისხლი დაიღვარ. სწორედ ეს მიჩენ შეკითხვას ბატონ ამირა, ნახეთ, არსებობს ჟენევის ფორმატი ისეთი როგორიც არის ახლა, ხო? როდესაც შემოდის თემა დიალოგი აფხაზებსა და ოსებთან პირდაპირ ამისთვის საჭირო გახდება თუ არა რაღაც ახალი ფორმატი იმიტომ რომ აქ პოლიტიკურ საკითხებზეა ლაპარაკი და არა იმაზე ხო სოზარს უბარმა თქვა რომ ახლაც გვაქვს ჩვენ რაღაც ფორმატები ეს არის ჰუმანიტარული ხასიათის აი ჰუმანიტარული არ არის მარტო აი რომელი დოკუმენტიც მოიხსენია ბატონმა სოზარმა ის მე მაგ თემაზე ვისაუბრე ობიექტივის ეთერში და ჩემ პუბლიკაციაშიც არის ეს 2010 წლის სტრატეგია რომელიც ძალიან კარგად არის დაწერილი. არა ეს ხო ეგ სხვა საკითხია კიდე ის ამბობდა ის მარტო ჰუმანიტარული არ არის ეს არის ეკონომიკური და უამრავი საკითხია ჩამოყალიბდა. უძო უკვე დაკარგულთა საკითხი შეეხო ეგ სხვა საკითხია. მარტო იმას შეეხო მაგრამ მე მოუწოდებ ეს სტრატეგია ყველამ წაიკითხო ძალიან ბევრს არ აქვს საკითხული მის დღეს ვჯელობს ამ თემებს. იქ ცუდი არაფერი წერია ყველაფერი კარგადაა გაწერილი ვერ სრულდება არ სრულდება იქ დოკუმენტს ქვია ჩართულობა თანამშრომლობის გზით. რას ნიშნავს თან აი როგორ უნდა ჩართო აფხაზი ჩვენთან რაიმე ეკონომიკურ, სოციალურ, სხვა რაღაც საკითხებში განათლება იქნება თუ რაც იქნება თანამშრომლობის გზით ამ რეალობაში. და თუ დავწერეთ ეს დოკუმენტი, მაშინ რატო დავწერეთ? ის არ მოიაზრებს, ეს ხო 2008 წლის შემდეგ დაიწერა. ის არ მოიაზრებდა ურთიერთობას და დიალოგს ახლა შეიძლება შეხედო მიცე კი ბატონო შეფასება თითქოს ჩვენ მხარეთ აღიარეთ რაღაც დამოუკიდებელ სახელმწიფოს და იმ ასევე საუბრებით, ამას რომელი პრემიერ-მინისტრი გაიფიქრებს საერთოდ? და ჩვენ თვითონ წეხავთ, ჩვენ ამის ირგვლივ არ უნდა ვსაუბრობდეთ, ჩვენ უნდა ვსაუბრობდეთ გაცილებით სერიოზული თემების ირგვლივ, თუ როგორ ვესაუბროთ? როგორ გავააქტიუროთ, როგორ გამოვიდეთ ამ ჩიხიდან და ის რომ პრემიერმა გააკეთა ეს განცხადება ჩიხიდან გამოსვლაზე საუბრება და უფიქსირებს იქ რომ ჩიხში შევედით იმის გამო რომ თქვენ აღიარეთ ეს ორი რეგიონი. ახლა მანდამაინც ოკუპანტი დაუცახი კი ბატონო ოკუპანტია. კარგი, ქალბატონინო. და რაც ეხება ახლა უსუსურობის თემას, ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბრო, ჩვენ საერთოდ ნორმალური გამოძიებაც არ ჩაგვიტარებია რა მოხდა 2008 წელს. და მე იმ წელს შემოდგომით მქონდა რამდენიმე პუბლიკაცია, სადაც საკითხები მქონდა ჩამოთვლილი, რომ რომელ საკითხებს უნდა გავცეთ ჩვენ პასუხი იმისათვის, რომ ნორმალური ანალიზი დავდოთ. იმის გამო კი არა, რომ ვინმე ფეხებით დავკიდოთ და დავსაჯოთ, არა. სანამ არ გავაანალიზებთ რა მოგდის ჩვენ ყველა ეტაპზე, მანამდე ჩვენ წინ ვერ წავალთ. და ეს მდგომარეობა რაც არის დღეს ახლა, კი ბატონო, მოდი, ვინც არ უნდა იყოს დღეს ხელისუფლებაში, დავაკომპლექტოთ და წინადადებას ვერ თავაზობ დღეს ვერავენ. აი პრემიერ-მინისტრის ადგილას რას გააკეთებთ? და მე გეუბნებით ამაზე სრული პასუხისგებლობით, რაც უნდა ისილაპარაკონ ჩემზე, თუ პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებაში თუნდაც 1% არის მაინც იმისი, რომ ეს ორი ახალ ადამიანი ჩვენ დაგვიბრუნდა დღეს და თუნდაც რამდენიმე დღეში კიდე ცხედარს დაგვიბრუნებ, თუნდაც 1% რომ იყოს მის განცხადებაში ამ განცხადების წვლილი, აი ამ მასში დახსნაში ამ ჩვენი მოქალაქეების, მე ამ განცხადებას ვამართლებ, დანარჩენზე შეიძლება თვეობით ვისაუბროთ ჩვენ და დაგვავისდეს კიდეც ეს განცხადება. ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს ორიენტირებული სათითაო მოქალაქეზე.
Ердоганна бодиши моухада русец, имитом რომ სახელმწიფოს დაჭირდას. Მე ბოდიშის მოხთაზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ ბოდიში არ გვაქვს მოსახლეთელი, თუ სწორად გაურჩევთ რუსეთს ყველაფერს და თუ სწორად დაუ მადლობთ, მადლობთ ბატონო ამირან, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, რამდენიმე წუთში გაგრძელდება ჩვენი დისკუსია, ასევე გველოდება პირდაპირი ჩართვები.